გამარჯობა მეგობრებო, დაგიმრონდით ახალი ვიდეოთი. მოგესალმებით. მეგობრებო, გავითიშეთ, მაგრამ რა ვქნათ? ვაიმე წამო გარეთ შეიძლება მადლობა მეგობრებო, ბევრი ლაიკი. ვაიმე ეს რა არის? წამოდი. მოდი ვარ. ვაიმე კაც რა უქნეს? ვახ, ტიპი საცოდავი. წამო გავი აქეთ უყურე. წამო აქეთ. ნახე ვილის ოთხ. მოდი აქ შეიძლება. ვაიმე რამდენი მოუკლე? მე? აი ეს რა არის ტიპი? ოხ, აქაც მოუკლავს. ოთხი ვილიჯერი ერთ. ვაიმე სახლს ხედავ, გამომყევი. სახლი დავინახე. აი, აგერ. მე შენია მე მეგობარო. გამომყევი, მე გამომყევი. აი აგერ კიდევ ერთი რაღაცა. წამოდი, მე გამომყევი. მანქანები. წამო, მე გამომყევი. ო, კიდე რაღაც მე გამომყევი, აქაც უნდა დავსველდეთ, კაი ზაფხულია. მომყვები, ჟელებო. ე. ვაიმე, აქაც მანქანა წყალში გადავარგლე. ვაიმე, აქ სასწაული. მეგობარა იმ კლოუნს ცოტათი გავყევი და მაგის სახლს უნდა მივაგნოთ. აგერ არის, არა, ხედავ. ეს სახლი არა, მაგას ძალიან დიდი სასახლე აქვს. იქიდან რო წავიდა ვნახე. ნახე! მამას უყურე! ვილიჯერების თავი ჩესტში დევს. აბა შევიდეთ ამის სახლში. ვაიმე მეგობარ, ვაიმე აგერ შენ რკინის ტანსაცმელი შეიცვი. მომეცი, მომეცი. ეგ არა, შეიცვი. უჩი არაფერი. ვაიმე, ვაიმე ბუშტები. გავხედე. არა, მე მინდა ერთი ხო მქონდა და. ეს რა არის? ვაიმე ვიღაც, ვაიმე კაცი აგდია აგერ. აგერ ნახე ჩამოენგრა. ვაი, აგერ სისხლია. ვაიმე სისხლი. ვილიჯერები, ვაიმე, ვაიმე. ვაიმე იქით. მეგობარო, მეგობარო, ეგ სახლს ხედავ, გამომყევი. მეგობარო, დამაცა. აქ რაღაცა ყუთია. ყუთებში დევს რამე საერთოდ? მე რა ვიცი. ვაიმე ეს ვიპოვე ეს ოქროს რაღაც. ოქროს ნახე? წამო. აი. აი აქ ნაჯახი. მოიცა ეს რაღაცა. ვერ აიღებ მაგას, იმიტომ რომ არ ვიცი რატო გაბუჭებული. მეგობარო, გამომყევი მე. შელებონ. სადა ხარ არ ვიცი, ვერ აგერ რა, ხვტები, ხტუნავ. შენ უფრო. აა, აგ. წამო, წამო. ეგ რაღაცა შავია. შავი კი არა, წამოდი, მე გამ ახ ეს ე ზაფხულს თოვლს რა უნდა? ისე მაცა, მაგრამ თოვლები კი მიყვარს. ვახ, ცხელა კიდე და მცივა კიდევ, კარგია ეს. მაგრამ უფრო მცხელა. ვაიმე ეს რამხელა ვაიმე რაღაცა სისხლი დავინახე თითქოს. მეგობრებო, გაჩეკეთ, ამას ავიღებ და ამოდი შენც. აგერ. გაიწიე, გაიწიე მეგობრებო. ე, მეთქინა. ვაიმე ეგ ნამდვილი სისხლია. ნახე. ვახ, მე მეხვევა. მე არ მეხვევა. მოკალი მეგობარო. მე ვკლავ. ჩამებნელი და ვაიმე, ვაიმე, გამოიწე აგ იყვანს, აგ იყვანს. გავიქცეთ, გავიქცეთ. ხო, გაიქეცი, მოგზდე. წადი, წადი, სახლში ადი. მელე კი ვაიმე, რა სწრაფია? მომსწრებს. მე კი ეს უცებ უნდა მოვტეხო. არა მიყვანა. მოკლა? მე შველე არა. დამეხმარე. ისე ცოცხალი ხარ? დამეხმარე. ჩქარა ამოდი და მოტეხე. ბიჭო, მოდი დამეხმარე. ამიყვანა, დამეხმარე. სადაა კლავს? ვახ! ჩამოხტი და გაიქეცი. ვაიმე ამოვიდა. დავარ, დავარ. წადი, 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 შეიძლება, წადი. კარი დაუკეტე. ვაიმე არა, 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 არა. ვაიმე. მოკლა. წინ ეს რამდენი ხალხია ნახე ვიღაც მანქნით მოდიოდა. ვაიმე შეეჯახნენ და ნახე ჩაიყიდნენ. ვაიმე აქ ვიღაც სოფელი. ვაიმე სოფელში ბუშტი დავინახე, გავხეთქოთ. მე მგონი ეგ ბუშტები როცა ვხეთქავთ ძალას ვაკლებთ. აგერ ბიჭო, შენ ნუ აა ხედავ მეც სოფელი. ისე მგონი ძალიან ბრაზდება ხო, კიდე. თავის ბუშტებს რო ვხეთქავ. აგერ ბუშტი დავ სოფლელები რატო არ არიან? ვაიმე წინ რაღაცა დიდ სახლს კაცია ჩამოვარდნილი მაგ სახლიდან. მე ნახე! ვილიჯერ კლოუნი! ვილიჯერ კლოუნი ვიპოვე! ახ, აგელე გოლემი მადლობა არ დაარტყა. მე გოლემო მიგვახ. სანდრო! ეს რა არის მო? ვილიჯერ კლოუნი ვიპოვე. მე შინია. სადაა? ნახე კაცი ჩამოვარდა საიდანღაც იქიდან და ეს რა არის ბიჭო? რამდენი ნახე აუში ბანაობდნენ და მოკვდნენ ტიპი. ამ ზამთარში რას ვაიმე თოვს. მოკლედ მეგობრებო, ისად რომ გვერდი დავიდე, მოკლედ მეგობრებო, ეს იყო კლოუნის მეორე ეპიზოდი, თუ გინდათ მესამე დალაიქეთ, ეს ვიდეო ავიყვანოთ 100 ლაიქზე და ჩემთან 30-ზე და თქვენთან იყო პომბო და სანდრო ჟელებონი და აბა კარგად.